ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად. დღემშვიდობისა, როგორც დაგვირდით, მთავარი თემით თავარ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარე ზღვის უბნის მაჟორიტარი დეპუტატი თამარ ტალიაშვილი, კომპანია თამაში უბანას დამფუძნებელი ნონა სონღულაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. 29-30 სექტემბერს თბილისის ზღვის უბანში ღონისძიება ჩვენი ეზოს თამაში გაიმართება, რომელშიც 14 წლამდე 200 მოზარდი ჩაერთვება. პროექტის ორგანიზატორების განცხადებით, ეზოს თამაშები თაობებისთვის კომუნიკაციისა და ურთიერთობების ერთ-ერთი უმთავრესი ფორმა იყო. მოგესალმებით, ქალბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. აქვე ვიტყვი, რომ ღიათერის ტელეფონები ჩართულია 292 საინტერესო პროექტი და საინტერესო ღონისძიება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ღონისძიება განკუთვნილია მოზარდებისთვის და ნიშანდობლივია, ასე ვთქვათ, სახელწოდებაც ჩვენი ეზოს თამაში თითქოს და წარსულში გვაბრუნებს, მაგრამ მოდით ვთქვათ, რომ ეს არ არის წარსული, ეს არის აწმყო და ეს არის აუცილებელი რამ თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მგონი დადგა უკვე ის, რომ პირდაპირ დავიწყებ თემით, რომ ბავშვები ჩვენ მოზარდები მოწყვეტით ინტერნეტ სივრცეს, მე ვარ ჩვეულებრივად მშობელი, რომელიც ამ ყველაფერს განიცდით, თვალყურს ვადევნებ და ჩვენი ბავშვები დაუბრუნოთ ეზოს და რაც მთავარია, შედგეს მათ შორის კომუნიკაცია. კარგით, მოდით ახლა უპირველეს ყოვლისა საკრებულოს ღონისძიების მნიშვნელობაზე ვისაუბროთ. გისმენთ ხალხო თამარ, გისმენთ ხალხო ნონა. მოგესალმებით ნინო, მე მივესალმებით თქვენს მსმენელს და პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ამ შესაძლებლობისთვის, რომ გვაქვს საშუალება ვისაუბროთ ამ როგორც თქვით ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებ, არის რისთვის, რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს კარგად, რომ დაუტოვოთ ყოველივე საუკეთესო, რაც ჩვენ შეგვიძლია დაუტოვოთ მომავალ თაობას. მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ხდება, რომ ის კარგი, რაც ჩვენ გვქონდა ჩვენს ბავშვობაში, შეიძლება დროთა განმავლობაში დაიკარგოს და ჩვენ უკვე ის კარგი, რაც ჩვენ გვქონდა, შეიძლება ვერ გადავწეთ. სწორედ იმისათვის, რომ საუკეთესო მონოპოლარი ჩვენი ბავშვობის, რაც არის სწორედ მეგობრების შეძენა ეზოში, მეგობრებთან ურთიერთობა, სუფთა ჰაერზე თამაში, ეს ლაღი ბავშვობა, აი ეს ტერმინი დღევანდელ დღეს თუ ჩვენ ნახავთ ბავშვებს და ვხედავთ ბავშვებს, რომლებიც პრაქტიკულად სკოლის მერე დროს ატარებენ საკუთარ ტელეფონებში, პლანშეტებში, კომპიუტერებში, ძალადობრივი კომპიუტერული თამაშების თამაში, არა ასაკობრივი სხვათა შორის, ხო? ძალიან მძიმე საყურებელია ეს ყველაფერი და ამ ლაღი ბავშვობა, რაც არ უნდა საინტერესო თამაში იყოს ბავშვი ჩართული კომპიუტერში, ამაში ვერ დავარქვით, ხო? საქმე იმაში არის, რომ არ არის მხოლოდ საქართველოს გამოწვევა. მინდა გითხრათ, რომ შეერთებულ შტატებში ცოტა ხნის წინ ჩატარდა ეროვნულ დონეზე, ნაციონალურ დონეზე კვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ თანამედროვე ბავშვები შეერთებულ შტატებში და მოზარდები 50%-ით ნაკლებ დროს ატარებენ სუფთა ჰაერზე და ეზოში. და ეს კვლევა ჩატარდა არ მხოლოდ მეგაპოლისებში, ვთქვათ, ნიუ-იორკში თუ ვაშინგტონში. არა, ეს ჩატარდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ანუ მეგაპოლისები კიდევ უფრო დაბალი მაჩვენებელი არის მოზარდებისა, რომლებიც ეზოში თავის თანატოლებთან ერთად ერთობიან. ამიტომ მაგალითად შტატებში დაიწყო, მათ შორის ჰოლივუდის ვარსკვლავების ჩართულობით, ნაციონალური კომპანია, რომელიც გულისხმობს outdoor games, ანუ გარეთ სუფთა ჰაერზე გართობის პოპულარიზაციას. და ეს კვლევები ძალიან მრავალმხრივი იყო. ამ კვლევებმა აჩვენეს ისიც, რომ კარგად ახსენეთ სოციალიზაცია, ხო? სოციალიზაცია, ემოციური, ინტელექტუალური განვითარება. ეს არის ის საკითხები, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ფიზიკური გართობა, რომელიც ბავშვი რეალურად და ეს ყოველთვის ნათელია, რომ სუფთა ჰაერი არის ჯანმრთელობა, ფიზიკური აქტივობა არის ჯანმრთელობა, მაგრამ ამასთან ერთად ემოციური განვითარება, ინტელექტუალური, გონებრივი განვითარება და სოციალური უნარჩვევების გამომუშავება, ხომ? ეს ყველაფერი სწორედ თავისუფალი
ეზოს თამაშებით არის შესაძლებელი. კი ბატონო, ასე თქვა, დაბრუნება საზოგადოებრივ სივრცეში, მაგრამ მაინც ჩემი შეკითხვა იქნება, რამდენად მარტივია თუ რთულია ამის მიღწევა? მე მგონია, რომ ეს არის ძალიან სწორი კითხვა და რატო? ჩვენ უნდა აბსოლუტურად ვიაზრებდეთ, როდესაც ვხედავთ გამოწვევას, სახავთ გარკვეულებს ამისი გამოწვევის გადალახვის, ჩვენ უნდა გავიაზროთ მასშტაბი, რასაც გვაქვს საქმე. პრობლემა ძალიან დიდია, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის მშობლების მოუცლელობა, მაგრამ ამავე დროს ეს არის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც უკვე თუნდაც ძალიან ადრეული, ასე იგი 2-3 წლის ბავშვებისთვის უკვე ხდება ხელმისაწვდომი და მათი ჩართულობა მიჯაჭვა, ესე ვთქვათ, და უკვე მერე ყეობაში ყოფნა უკვე ძალიან ადრეული ასაკიდან იწყება და ის რომ უკვე ვთქვათ დამოუკიდებელი, ვთქვათ ეგრეთ წოდებული თინეიჯერი, 12, 13, 14 წლის ბავშვი, რომელიც ეზოში მარტო უნდა ჩავიდეს ითამაშოს მეგობრებთან ერთად, გაერთოს, ხო? ჩვენ მას ვხედავთ ოთახში ჩაკეტილს, გაურკვეველ კომპიუტერულ თამაშებთან ერთად და რა უნდა, რამდენად მარტივია. გააჩნია ჩვენ რას დავუპირისპირებთ ამ პრობლემას. ამიტომ გვინდა ჩვენ ამ ესეთი კამპანიური ხასიათის ესე ვთქვათ სახე მივცეთ ამას. ჩვენ გვინდა რომ ჩვენს გვერდით იყვნენ ადამიანები, რომლებიც საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები, ხო მაგალითად ჩვენი ღონისძიებას ნინო გახსნის და მე მინდა აქვე აუცილებლად გავაჟღერო ის რომ თქვენ იცით რომ ჩვენი მერის კალაძის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი არის სწორედ ჯანსაღი ცხოვრების წესი. იქნება ეს სპორტში ჩართულობა თუ სხვა ძალიან ბევრი აქტივობა და მისი ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს ამ წამოწყებასთან და ამ კამპანიასთან მიმართებაში და რაც უფრო მეტი ადამიანი ელაპარაკებს ამის შესახებ, ამ პრობლემის შესახებ და გაუწევს ასე ვთქვათ ადვოკატირებას, იმას რომ ბავშვები ეზოში ჩავიდნენ და ამას მაქსიმალურად ხელი შეეწყოს, მით უფრო გადალახვადი იქნება. თუ ჩვენ ვიტყვით რომ ეს არის პრობლემა და ნუ რა ვქნათ ახლა? არის გაჯეტები, ეს გაჯეტები უფრო მეტი იქნება დღითი დღე, ჩვენ ესე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ხელს ვერ ჩავიქნათ. თქვენ ახსენეთ რომ ბავშვები მოზარდები ბავშვებიდან უკვე იმყოფებიან ტყეობაში, მოდი ვთქვათ ინტერნეტის ტყეობაში, თუმცა ალბათ თქვენ შეამჩნევთ იმას და ესეც ძალიან მტკივნეულია, როდესაც ერთად იკრიბებიან ახალგაზრდები, მოზარდები, იქ საერთოდ საუბარი არ არის კომუნიკაციაზე, ისინი მაინც თავიანთ გაჯეტებში იქნება, ტელეფონებში არიან, თავჩადგულები და ფაქტიურად კომუნიკაციის გარეშე არიან და კომუნიკაცია ისე ხდება ინტერნეტ სივრცის მეშვეობით. რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივ სივრცეში, მოდი ვთქვათ, ამ ადამიანების მოზარდებს საუბრობთ ბავშვებზე დაბრუნება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ იყოს გათვალისწინებული ასაკობრივი ინტერესები. როდესაც საუბარია ამ პროექტზე ჩვენი ეზოს თამაში, ასაკობრივი ინტერესი გაითვალისწინებთ თუ არა, რას თავაზობთ ამ პროექტის ფარგლებში თქვენ მოზარდებს? გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ძალიან გვიხარია, რომ თამაშობან ესე პროექტი ჩაერთო, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის დაარსების ერთ-ერთი მთავარი მიზანიც იყო ეგ, რომ გამოგვიყვანა ბავშვები ქუჩაში და გვესწავლებინათ ძველი თამაშები. ამიტომ გვიხარია, რომ ესეთი შესაძლებლობა გვაქვს. რაც შეეხება დიჯიტალიზაციას, ზოგადად ვფიქრობ, რომ ეს ისეთი პროცესია, რომელსაც ალბათ ვერავინ ვერ გავექცევით და უბრალოდ მთავარი არის, რომ დავიჭიროთ რაღაც სწორი ბალანსი, სადაც გამოუგონებლად დავუთმოთ ბავშვს დრო, დავათმობინოთ ბავშვს დრო ნებისმიერ გაჯეტთან და შესაბამისად ამავდროულად მივეხაროთ იმაში, რომ სოციალიზაციაც მოხდეს, ესე ვთქვათ, რეალურ ცხოვრებაში მოხდეს. ამისთვის ძალიან კარგი საშუალება არის ესე ვთქვათ ეზოს თამაშები. თვალინდელ ჩვენს ღონისძიებაზე იქნება თამაშები 3 წლიდან ბავშვებისთვის, თუმცა ასევე პატარა ბავშვებისთვის იქნებიან გმირები, ვისაც საშუალება ექნებათ, რომ ძალიან უყვარს პატარა ბავშვებს განსაკუთრებით გმირები. რომ ნახონ წუნა და წრუწუნა, პეპი და მეკობრა, იმიტომ რომ გავითვალისწინეთ, რომ შეიძლება ზოგიერთმა ბავშვმა არ იცოდეს ქართული გმირები, რადგან ესეთი პოპულარული აღარ არის სამწუხაროდ. თუმცა მეგონი წუნა და წრუწუნა ყველასთვის საყვარელი ჯერჯერობით.
ამიტომ შევეცადეთ რომ ყველას მოვეკოთ გარდა ამისა ჩავერთვებოდი ამ თქვენს თამაშებში მე გავიხსენებდი ბავშვობას რეზინობანას ვითამაშები წრეში ბურთს ორდროშობანას რატომაც არა ეს არის ზუსტად ის თამაში არის ჩამონათვალში თამაშები რასაც ჩვენ ვითამაშებთ ხოლმე ეს არის რეზინობანა ორდროშობანა ვისი სული გსურს მათ შორის ბურთის თამაშები დიდ ბურთაობა ბურთმალვა ესე ვთქვათ ძველი ქართული თამაშები და ასევე იქნება სამაგიდო თამაშების პატარა სივრცე სადაც შეეძლებათ რომ ითამაშოთ სხვა ჩვენი თამაშები აფორიზმობანა ასევე დასაფერადებლები იქნება ცოტა უფრო პატარა ბავშვებისთვის ვისაც შეიძლება არ უნდოდეს ესე აქტიური სირბილი და უნდა რომ დაждდეს აფერადოს და ფიქრობთ რომ ესეთ ღონისძიებებზე ყოველთვის ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს ფიქრობთ რომ ამ ღონისძიების მერე ეს ბავშვები ვიმედოვნებთ უბრალოდ რომ ისევ გავლენ ეზოებში და მეორე დღეს განაგრძობენ იგივე თამაში თუმცა მოდით შევთანხმდეთ იმაში რომ ეს ყველაფერი არის ბუნებრივი პროცესი და ეს მართლა ჩვენზეა დამოკიდებული უნდა შევქმნათ შესაფერისი გარემო და შემდეგ ალბათ ეს მიმბაძველობითიც არის ერთი ბავშვი ორი ბავშვი გამოჩნდება ეზოში და შემდეგ სურვილი უნდა გავუსვათ თავარი ამ ბავშვებს გაუჩინოთ სურვილი და მაინტერესებს ეს პროექტი მხოლოდ თბილისის ზღვის უბანში ამოქმედდება თუ ზოგადად ყველგან გეგმავთ ესე იგი ჩვენ ვიწყებთ ამას თბილისის ზღვის უბნით ხვალ და ზეგ გვექნება ეს ღონისძიება თბილისის ზღვის უბანში ყოფილი თემა ძალიან მომწონს თბილისის ზღვის უბანი სწორედ დღეს ვცდილობ რომ ეს ტერმინი კარგად დაინერგოს იმიტომ რომ პოზიციონირება თბილისის ზღვის ამთან მდებარე ამ თემის დასახლების სწორედ არის ეს რეკრეაცია და სწორედ ვიწყებთ თბილისის ზღვის უბნით მე ბედნიერი ვიქნები თუ ამ კამპანიას ექნება ესე ვთქვათ გაგრძელება მთელი თბილისის მასშტაბით მე მინდა გითხრათ რომ ეს რამდენიმე წუთის წინ საუბარი მქონდა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილესთან და როცა ამ პროექტთან დაკავშირებით ვესაუბრეთ, თქვა რომ მოდი იქნებ რუსთავშიც გავაკეთოთ ეს ძალიან საინტერესო პროექტიო. მე რა თქმა უნდა კომპანია თამაშობანას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო მათი ჩართულობისათვის, აი ძალიან ეს გულისხმიერი შემართებით სავსე ადამიანების კოლექტივია, გუნდი არის, ნონას დიდი მადლობა ამ გვერდში დგომისათვის, იმიტომ რომ მართლაც საინტერესო მისია საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობის, რომ ძალიან ცოდვა გამოწვევების წინაშე მხოლოდ ხელისუფლება, მხოლოდ საჯარო სექტორი, როცა გაქვს ესეთი ხარდაჭერა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და პირიქით ეს არის ვთქვათ სტარტაპი რომელიც გრძნობს იგივე ხელისუფლების გვერდში დგომას. ჩვენი მიზანი არის ის რომ რა თქმა უნდა მთელი ქალაქის მასშტაბით იყოს ეს აქტუალური ეს ესე ვთქვათ გზავნილი და ჩვენ უნდა ესე ვთქვათ ყველა სივრცეში ჩემი აზრით ვეცადოთ. ძალიან მოხდება ეს თამაშები და ეს პროექტი ძველ უბნებს თუ გავიხსენებთ ბავშვობას ხოვდნენ ძირითადად იტალიურ ეზოებში თამაშობდნენ ამ თამაშებს რომელთაც ახლა თქვენ სთავაზობთ და რასაკვირველია მე ვფიქრობ რომ არა მარტო თბილისის ზღვის უბანი და მოუწვას ამ პროექტმა და სიამოვნებით მოკლედ ჩვენც ვერთვებით და თქვენს გვერდით ვეგულეთ ახლა რეკლამის დრო რადიო იმედის ეთერში და შემდეგ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით ასე რომ დარჩით ჩვენთან და დაგვირეკეთ საინტერესოა თქვენი მოსაზრება გაიხსენეთ ბავშვობა და ალბათ გსურთ ამ პროექტში ჩაერთოთ და საინტერესოა ზოგადად თქვენი შვილები დღეს თამაშობენ თუ არა ეზოში და რას აკეთებთ იმისთვის რომ ისინი ბოლოს და ბოლოს ეზოში ჩავიდნენ. კარგი დაგიბრუნდებით მალე. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად. მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, ვითამაშოთ ერთად, გავაცოცხლოთ ჩვენი ეზოები. ჩვენი ეზოს თამაში ეს გახლავთ ღონისძიება, რომელიც 29-30 სექტემბერს თბილისის ზღვის უბანში გაიმართება. საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარე, ზღვის უბნის მაჟორიტარი დეპუტატი თამარ, ტალიაშვილი, კომპანია თამაშობანას დამფუძნებელი ნონა, სონღულაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. ღიათერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 89. გადაცემის პირველ ნაწილში
ნაწილში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ზოგადად ამ პროექტის და ღონისძიების მნიშვნელობაზე. მთავარი არსი პროექტის იმაში მდგომარეობს, რომ ბავშვები მოზარდებით დავუბრუნოთ ეზოს და შევეცადოთ მოვწყვიტოთ ინტერნეტ სივრცეს, რასაკვირველია არავინ არ უარყოფს იმას, რომ ინტერნეტ სივრცე აუცილებელია, ეს უბრალოდ კომუნიკაციის აუცილებელი საშუალება, თუმცა ცოცხალი კონტაქტი ამის გარეშე წარმოუდგენელია ჯანსაღი თაობის ჩამოყალიბება გარდა იმისა, რომ ბავშვებმა ერთად უნდა ითამაშონ, სუფთა ჰაერი უნდა ჩაყვაფონ, სპორტულ აქტივობებში უნდა ჩაერთონ და რასაკვირველია ყველაფერი უნდა გააკეთდეს ამისთვის და ნამდვილად აი თქვენ ასე ვთქვათ ხართ და მერია აი ამ ახალი პროექტის ფუძემდებლები, ინიციატორები, ჩვენ მივესალმებით ამას და ძალიან დიდი სურვილი გვექნება, რომ ყველა უბანში განხორციელდეს მსგავსი პროექტი და ღონისძიება და ქალბატონ თამარ, მაინტერესებს თუ არსებობს დედაქალაქის კულტურის სტრატეგიის რაღაც გარკვეული დოკუმენტი, თუ გააქვთ რას ითვალისწინებთ, თუ არ გაქვთ რას აპირებთ? დიახ, რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქის კულტურის სტრატეგიას, თქვენ ალბათ გახსოვთ, რამდენიმე წლის წინ ჩვენ აქტიურად დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ დედაქალაქს უნდა ჰქონდეს კულტურის პოლიტიკის განსაზღვრელი დოკუმენტი. ეს არის ის ეტაპი გახდათ, როდესაც ასევე ცენტრალურ დონეზე, ეროვნულ დონეზე დაიწყო საქართველოს კულტურის სტრატეგია 2025-ის შემუშავება და ჩვენ მაშინ დედაქალაქი ძალიან აქტიურად ჩავერთეთ იმაში, რომ ესე ვთქვათ ჩვენი ნაწილი ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ ეროვნული დონის დოკუმენტის შემუშავებაში, იმიტომ რომ თუ ეროვნულ დონეზე გაიწერა პრიორიტეტები, რომელთანაც შესაბამისობაში არ არის თქვა მუნიციპალური სტრატეგია, ბუნებრივია ეს არავისთვის სახარბიელო არ არის, ხო, ეს ყველაფერი უნდა იყოს მწყობრი და ასე ვთქვათ ჰარმონიულ, ასე ვთქვათ ჰოლისტურ მიდგომას მომხრობი მეყოლოდოს. აქედან გამომდინარე SWOT ანალიზები, შიდა კვლევები და პრიორიტეტების წარდგენა ეს ამ ეტაპზე ძალიან აქტიურად ესე ვთქვათ მონახაზი გაკეთდა დედაქალაქის ძირითადი ესე ვთქვათ აქცენტები კულტურის მიმართულებით, რომელიც აისახა ბუნებრივია ეროვნულ დოკუმენტში. ამ ეტაპზე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ის რომ აუცილებლად თბილისმა უკიდებლად უნდა შეიმუშაოს სტრატეგიის დოკუმენტი. ამ ეტაპზე ჩვენ უკვე ჩავატარეთ კვლევა დედაქალაქის მასშტაბით ყველა რაიონში, ეს თქვა საჭიროებების კვლევა, ის რომ ადამიანებს უშუალოდ გაეცათ პასუხები იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის მათთვის პრიორიტეტული, რას მოისაკლისებენ, რა აქცენტებია და რის სისურვილი აქვს, თქვათ ბიბლიოთეკების მიმართებაში, ახალგაზრდული აქტივობების მიმართებაში, ღონისძიებები, კონცერტები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ თბილისის საკრებულოში რამდენიმე კვირაში გვექნება ასევე საუბარი, პრეზენტაცია ამ კვლევის შედეგების და ამის შემდეგ უკვე აი ამ კვლევაზე დაფუძნებით ჩვენ მწყობრ სტრატეგიას ჩამოვაყალიბებთ. მაგრამ ბუნებრივია ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს რაღაც დოკუმენტი არ არის და ამიტომ არ არსებობს სტრატეგიული ხედვა. არა, სტრატეგიული ხედვის ნაწილია იგივე ის, რომ კრეატიული შემოქმედებითი კულტურული ინდუსტრიები, მაგალითად, აი დღეს ეთნოფესტი 2018 გაიხსნა, მაგალითად, ეს მიმართულებები. რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფესტივალია, აღნიშნოთ. ერთ-ერთი, კი არა, ყველაზე მასშტაბური ამ მიმართულებით ყველაზე მასშტაბური ფესტივალია. იგივე თეატრალური ფესტივალი იქნება, კლასიკური მუსიკის ხელშეწყობა იქნება თუ სხვა, ეს არის ესე ვთქვათ დგას ბუნებრივია ესე ვთქვათ ჩვენს დღის წესრიგში და ეს არის სტრატეგიის ნაწილი, თუმცა რა თქმა უნდა დოკუმენტის არსებობა მე ვთვლი რომ არსებითად მნიშვნელოვანია. დიახ, ამ ფესტივალის ეთნოფესტივალზე საუბრობ ხანგრძლივობა და მონაწილეებზეც მინდა რომ ისაუბროთ. დიდი სიამოვნებით ეთნოფესტი 2018 ეს არის რეგიონალური საერთაშორისო სამიტი ტრადიციული რეწვისა და დიზაინის. ეს უკვე მეორედ იმართება, ეს უკვე ბიენალეს სახე მიიღო 2016-ში გავმართეთ პირველი და იმდენად საინტერესო იყო და იმდენად წარმატებული იყო, რომ ესე ვთქვათ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ კვალ გვერდში დავდგომოდით ამ წამოწყებას. ეს არის ეს არის ოსტატები საქართველოს მასშტაბით ტრადიციული რეწვის ოსტატები და არა მარტო ტრადიციული რეწვის. ესენი არიან მინანქარზე
ოქრომჭედლები, ეს არიან ესენი არიან ადამიანები ხის რეწვით, თექაზე მომუშავე და სხვადასხვა იგივე თიხის ძალიან საინტერესო უნიკალურ ნაშრომებს თქვენ ნახავთ, რომელიც არის ასევე პრაქტიკული დანიშნულების მქონე. ეს ეთნოფესტი გაიხსნა ექსპო ჯორჯიაში, გაიხსნა დღეს და გასტანს, მათ შორის კვირა დღის ჩათვლით, ანუ დღეს ხვალ და ზეგ. ნებისმიერ მნახოს შეუძლია მივიდეს, ასევე ადგილზე შეიძინოს, ეს თქვა შეღავათიან ფასად, ეს უნიკალური და ძალიან საინტერესო ნამუშევრები და რაც თავარია, როგორც უკვე აღნიშნე, 300-ზე მეტი მონაწილე ოსტატი საქართველოს მასშტაბით, ასევე სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან არიან. სტუმრებისთვის იქნება ძალიან საინტერესო და კი ბატონო, ჩამოსულები და არიან ასევე ჩვენ ყავს მოპატიჟებული ტრენერები. რომლებიც მათ შორის ესე ვთქვათ ხელს შეუწყობენ ჩვენს ოსტატებს, რომ იგივე ბიზნეს კონტაქტები, მათ შორის საერთაშორისო ბაზარზე გასulis ახალი გზები როგორ უნდა აღმოაჩინონ და ესე ვთქვათ კომუნიკაცია და საჭირო საქმიანი კონტაქტები როგორ უნდა დაამყარონ. ხო ჩვენ კონკრეტულად სად იმართება ეს ყველაფერი? ექსპო ჯორჯიაში, ექსპო ჯორჯია მეხუთე პავილიონი. გასაგები ასე რომ მეხუთე პავილიონში შეგიძლიათ მიბრძანდეთ და არაჩვეულებრივი სანახაობის მომსწრე გახდებით. დიახ. და ისევ და ისევ მინდა მივუბრუნდე ჩვენი ეზოს თამაშებს. ქალბატონ ნონა, მაინტერესებს აი ამ ღონისძიების ფარგლებში ზუსტად აქტივობები, გასაგებია თამაშები, თქვენ ჩამონათვალე ნუსხა გაქვთ. გავიხსენეთ ჩვენ წარსულიდან რეზინობანა, ტრეში ბურთი და ასე შემდეგ, ნუ ახლა აღარ განვაგრძობ, მაგრამ აქტივობები რას გეგმავთ, ანუ დაჯილდოვდებიან თუ არა გამარჯვებულები, იქნება თუ არა პრიზები, მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო გამოფენა გაიმართება, ამაზე გვესაუბრეთ. ალბათ ამ დანარჩენ დეტალებთან დაკავშირებით ქალბატონი თამარი მოგახსენებს, თუმცა ანუ რაც შეეხება თვითონ თამაშებს, უშუალოდ თამაშებთან დაკავშირებით იქნება შეჯიბრები, ბავშვებს გადაეცემათ სიგელები მონაწილეობის და აუცილებლად მოკლედ გაკონტროლდება, რომ დაცული იყოს რიგითობა და სიგელების გადაცემა. და რაც შეეხება გამოფენას? დიახ, კი ბატონო, ფოტო გამოფენა მოეწყობა, რომელშიც იქნება წარმოჩენილი თვალსაჩინოდ ის ძალიან საინტერესო ფოტოები, ფოტოსურათები, მათ შორის კინოფილმებიდან მოგეხსენებათ ის სიუჟეტები, რომელიც ასახავს იგივე რეზინობას, ძირითადად შავ-თეთრი სურათები და ესე ვთქვათ რეტრო გამოფენა ეწყობა, რომელიც იქნება ძალიან გულის ამაჩუყებელი, ოღონდ რა თქმა უნდა იმ უფროსებისათვის, ვინც მოვლენან გამოფენაზე, იმიტომ რომ ისინი დაუბრუნდებიან თავის ბავშვობას თუნდაც ერთი შეხედვით ამ ფოტო გამოფენისა და ძალიან ნოსტალგიურიც არის და მეორე მხრივ რა თქმა უნდა, როცა აი ამ გამოფენის გვერდით ეწყობა ესეთი ძალიან საინტერესო თანამედროვე ესეთი ღონისძიება, ასევე იმედი იმისა, რომ ჩვენ ეზოს დაუბრუნებთ ბავშვებს, იმედი იმისა, რომ სიცოცხლით სავსე თბილისი, სიცოცხლით სავსე ეზოები ექნება და ის რომ თავისუფალი, არამართული, არასტრუქტურირებული თამაშები კვლავ იქნება ჩვენი ბავშვების და მოზარდების განვითარების ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი ესე ვთქვათ ინსტრუმენტი შეიძლება ითქვას. მე მგონია რომ იგივე ახლა ვთქვათ ერთ-ერთი თამაში რომელიც დავასახელეთ ხომ ეს არის ეს იყო ორდროშოპანა ხო? ორდროშოპანას ან თუნდაც წრეში ბურთის დროს თქვენ იცით რომ თითოეული ჩვენთაგანი პრაქტიკულად არის ასე საჯიც ხო? არ წრეში ბურთი არა, ორდროშობანაც. ორდროშობანაც კი, მე რას ვამბობ, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ გაჭრა თუ არ გაჭრა, თუნდაც გასაგებია, გაჭრა თუ არ გაჭრა და სანამ ამ კითხვაზე პასუხს გადაწყვეტილება, კი ბატონო. დიახ, მსმენელი ახასე. კი ბატონო. მოგესალმებით დღემშვიდობისა. დღემშვიდობის იცით მაინტერესებს რა სახით იქნება ეს წარმოდგენილი ძალიან საინტერესო პროექტი არის მაგრამ ანუ ჯერ აჩვენებთ ეკრანზე ნიმუშს როგორ ხდება ეს თამაში თუ მოუყვება ბატონი ნიკა წულუკიძე თუ როგორ იქნება აი ეს რო დააკონკრეტოთ და თქვენმა სტუმარმა რო ბრძანა რომ არა მარტო ხალხური რეწვის ის იყო იმ ეთნო ფორზე თუ აღარ მახსოვს რა ქვია იმ გამოფენას და ჩამოთვალა არა მარტო ტრადიციული არამედ
ესე იგი ხეზე კვეთაო, რა ვიცი, თექა, მინანქარი და ქალბატონო ეს ტრადიციული არის ნამდვილად ტრადიციული ქართული არის და არატრადიციული თქვენი მათში არ ჩამოგიცვლიათ. ანუ ეს სრულიად ყველაფერი, ეს კალატოზებიც იყვნენ, მშენებლებიც, იმასაც აკეთებდნენ მინანქარს და იმაზე უკეთეს ვიდრე ახლა აკეთებენ, ასე რომ ეს სრულიად ტრადიციული სახეებია. მადლობა. მადლობა. მე დავიწყებ ალბათ ბოლო იმიდან კითხვიდან, ესე ვთქვათ, რომელიც ჩამოაყალიბა ჩვენმა ძვირფასმა მსმენელმა. დიდი მადლობა თქვენი ზარისათვის. დიახ, რაც შეეხება ტრადიციულ რეწვას და ამ ჩვენს სამით დიზაინის და ტრადიციული რეწვის. საქმე რაშია? ანუ კულტურული და შემოქმედებითი ინდუსტრიების თავისებურება ნახეთ რა არის. ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად რამდენიმე 1000 წლიანი ტრადიცია რეწვის, იგივე ოქროს ფონდს რომ დაათვალიერებთ, ხედავთ თუ რა უნიკალურ ოქრომჭედლურ თუ სხვა ტიპის რეწვის ნიმუშებთან გვაქვს საქმე ჩვენ რამდენიმე 1000 წლეულის წინ, ხო? მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რას ვუწყობთ ჩვენ ხელს ამ ტიპის ფესტივალებით და ამ ტიპის გამოფენებით, არა? ეს არის შემოქმედებითობა და კრეატიულობა. ანუ რა შეგიძლია შენ ძველი მეთოდებით, მაგალითად, ჩვენი ტრადიციული ქართული მინანქრის გამოწვის ტექნოლოგიით, რა თანამედროვე და ახალი შეგიძლია გააკეთო. თქვენი გნახავთ, ჩემო ძვირფასო მსმენელო, ნახავთ ასევე იგივე თიხაზე ნამუშევარს, რომელიც იყენებს თიხის გამოწვის ძველ ტექნოლოგიას, მაგრამ უმატებს თავის ახალს ოსტატი და უნიკალურ ნამუშევრებს ნახავთ. ანუ საუბარი იყო ამაზე და არატრადიციულობაზე, ეს ყველაფერი არის ტრადიციული საუბარი ზუსტად ამაზე. ჩვენი ტრადიცია გავხადოთ თანამედროვე და ტრადიცია გავხადოთ პერსპექტიული და ტრადიცია გავხადოთ მდგრადი. ეკონომიკა და კულტურა უნდა მიდიოდეს ხშირად ფეხრო ჩვენ გადავარჩინოთ ტრადიციული კულტურული მემკვიდრეობის სფეროები. კიდევ მსმენელს აინტერესებდა კონკრეტულად აქტივობები და აი რა სახის ფორმატით იქნება ეს ყველაფერი წარმოქმნილი. ეკრანი იქნა გაჟღერებული, არა, ეკრანი არა, ჩვენ ცოცხალი ურთიერთობის მომხრენი ვართ, რა თქმა უნდა ყველაფერი იქნება ადგილზე და ადგილზე იქნება ჩვენება, ადგილზე იქნება ეს პრეზენტაცია, უშუალოდ ბავშვების ჩართულობით მოხდება ყოველივე ამის განხორციელება და რა თქმა უნდა იქნება როცა ფოტო გამოფენა ვახსენ, ეს გამოფენაც იქვე ადგილზე იქნება და არა ეკრანზე გაშლილი ფოტოსურათები. კი ბატონო, დიდი მადლობა მსმენელს და კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ვფიქრობ, ქალბატონი თამარ, თქვენს დამეთანხმებით თამაში კომპანია თამაშობანას დამფუძნებელი ქალბატონი ნონა ახალგაზრდა ქალბატონია და ზოგადად აი ამ პროექტებში ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა და ახალგაზრდების ინიციატივა, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად აქცენტი გვაქვს ახალგაზრდებზე, მოზარდებზე და სამიზნე ჯგუფის ახალგაზრდები არიან და მინდა რომ აი სწორედ ამაზე ისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია თავად თქვენთვის მსგავსი პროექტების განხორციელება და რას გეგმავს სამომავლოდ კომპანია თამაშობანა. 2015 წელს დავიწყეთ თამაშობანა. სხვათა შორის მაშინ ტექნოპარკმა აიყვანა პირველი ბიზნეს ინკუბატორი, რომლის პირველი ჯგუფის წევრები მოხვდით. ასევე შემდეგ მოგვეცა საშუალება სტარტაპ საქართველოში მიგვეღო მონაწილეობა და აქაც აგვეღო რაღაც კონკრეტული გრანტი, თუმცა ეს გრანტი არ გამოგვიყენებია. და ვფიქრობ, რომ ესეთი ინიციატივები ზოგადად სახელმწიფოსგან ძალიან საინტერესო არის და ძალიან გვიხარია ზოგადად, რომ გრძნობთ რაღაცა მხარდაჭერას, იმიტომ რომ ზოგადად არ გონია, რომ რაღაცა მარტო ხარ. ესეთი კომპანიები, რომელიც თამაშობანა არის, აბსოლუტურად ჩვენი ხელფასით დავაფუძნეთ ეს კომპანია მე და ჩემმა მეგობარმა ნინიმ. ამიტომ მგონია, რომ ზუსტად ესეთი პროექტები, თუნდაც ეს, რომელიც არის ჩვენი ეზოს თამაშები, ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად საზოგადოებისთვისაც, იმ მხრივ რომ მოაქვს ძალიან დიდი სარგებელი ბავშვებმა, რომელსაც შეიძლება არ იცოდნენ რაღაც თამაშები, ხვალ ისწავლიან და ზეგი ისწავლიან და შეიძლება მას ეგ ჩავიდნენ ეზოში და ითამაშონ. ეს ყველაფერი არის მიმბაძოლობა, როგორც უკვე ახსენეთ წეღა. ანუ ორ ბავშვს ყოველთვის მესამე უერთდება. და ამიტომ მგონია, რომ ძალიან კარგი პროექტები არის და მაქსიმალურად ჩვენი მხრიდან ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ მოვერგოთ. და უახლოეს მომავალში რას გეგმავთ? ძალიან მომწონს ჩვენი ეზოს თამაში, სახელწოდება და იდეა. გაგვიხარდება თუ მსგავს პროექტებში ჩავერთებით, გარდა ამისა.
ერთ თვეში ვხსნით თამაშობანას კონცეფციურ მაღაზია, რომელიც იქნება პირველი საბავშვო კაფე საქართველოში და ასევე ჩვენი ექსკლუზივი ინფორმაცია, მოვიპოვეთ ექსკლუზივია და ძალიან კარგი. როდისთვის გეგმავთ? ერთ თვეში და გგონია რომ უფრო აქტიურად ჩავერთვებით, რომ თუნდაც ეზოების ამინდი გასული იქნება, მაგრამ უკვე რაღაცა ესეთ ატმოსფეროშიც მაგიდასთან ბავშვებს ვეთამაშოთ სხვადასხვა თამაშები. და ზოგადად დამეთანხმებით ალბათ იმაში, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტია, რომ გარდა იმისა, რომ დავუშვათ თბილისის ზღვის უბანში განხორციელდება, კარგი იქნება თუ თელს თბილის მოიცავს და შემდეგ თელს საქართველოს, ანუ თელის, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად როდესაც საუბრობთ გლობალურ პრობლემებზე, ანუ რაც მოზარდებშია და რაც არის ბავშვებში და რასაკვირველია ეს არა მარტო თბილის მოიცავს, ეს მოიცავს თელს საქართველოს და ზოგადად აი მსგავსი აქტივობები არის სამაგალითო და კარგი მაგალითია ვფიქრობ და სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გრჩება და თამარ თქვენთან ალბათ ძალიან ბევრი გვექნება სასაუბრო. მე ზოგადად მაინტერესებს სამომავლო გეგმები, რას აპირებ ძალიან ბევრი პრობლემა და გამოწვევა, სანამ ეთერში შემოვიდოდით ჩვენ ბევრ რამეზე ვისაუბრეთ და აი ყველაზე ესეთი ყოფითი რაც მოსახლეობას აწუხებს, აი ინფრასტრუქტურაზე მინდა და აი გადაადგილების და ტრანსპორტირების პრობლემებზე, აი ორი სიტყვით რო გითხრათ, დავუშვათ ამ მიმართულებით რასაკეთებთ, რას გეგმავთ და რამდენად შეუმსუბუქდება მოსახლეობას ყოველდღიურობა და ეს ყოველდღიური ყოფიერება. ძალიან მოკლედ და მე აუცილებლად მოგიწევთ და ამაზე ვისაუბროთ. ახლა დრო აღარ გრჩება. სიამოვნებით მე მინდა ვთქვა, რომ აი სწორედ აი ხა დღეს, როდესაც ხა ჩვენ აქ ვიმყოფებით, დილით იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, რომელიც გულისხმობს თბილისის განვითარების გეგმის დოკუმენტის პრაქტიკულად უკვე ეს ბოლო წერტილების დასმა, უკვე რამდენიმე კვირაში ჩვენ მივიღებთ ამ თბილისის კონსტიტუციას, ასე ვთქვათ, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მათ შორის ინფრასტრუქტურის, თბილისის განვითარებით, მათ შორის დაქსელვის და მათ შორის ტრანსპორტის კუთხით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ტრანსპორტით მიმართულებით მალე გვექნება კვლევის შედეგები. ეს არის მეგაპოლისისთვის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის გადაჭრაც არსებითად მნიშვნელოვანი არის დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის და ესე ვთქვათ, სატრანსპორტო პოლიტიკა გაიწერა როგორც ჩვენი ხელისუფლების თბილისის ხელისუფლების ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და სწორედ ამიტომ ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ იგივე ახალი ავტობუსებით ჩანაცვლება, ძველი ავტობუსებისა, გაუმჯობესება, იგივე პარკირების სისტემის გაუმჯობესება და იგივე ტაქსების რეგულაციები, ეს ყველაფერი ჯამში ჩვენ ტექ დათვალიერება თუ სხვა ეს ყველაფერი ჯამში უნდა გავიდეს შემდეგ შედეგზე. უნდა იყოს მგზავრობა უფრო უსაფრთხო, უნდა იყოს უფრო მარტივი, უფრო კომფორტული და რა თქმა უნდა დედაქალაქში ჰაერი უნდა იყოს უფრო სუფთა ნამდვილად როგორც მინიმუმ ვიდრე დღეს არის. ჩვენ ვირჩევთ რასაკვირველია უსაფრთხო ცხოვრებას და კიდევ ჩვენი გზავნილია ჯანსაღი ცხოვრების წესი და სწორედ რაც შეეხება ამ ღონისძიებას ჩვენი ეზოს თამაში ჯანსაღი ცხოვრების წესის შემადგენელი ნაწილია. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პროექტისთვის. გისურვებ წარმატებებს და თქვენს ღონისძიებაში სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას და ვითამაშებ რეზინოფანას. დიდი მადლობა. მადლობა, გისურვებ წარმატებებს. მსმენელს კი ვეტყვი, რომ ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ საკრებულოს განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარე, ზღვის უბნის მაჟორიტარი დეპუტატი თამარ ტალიაშვილი, კომპანია თამაშობანას დამფუძნებელი ნონა სონღულაშვილი. დროებით ნახვამდის გისურვებ წარმატებებს, ხოლო რაც შეეხება რადიო იმედის დღის არხს, ჩვენ განვაგრძობთ მაუწყებლობას. 17 საათამდე თქვენთან ერთად ვართ, ასაკვირველია ის კვლავ და კვლავ საინტერესო სიახლეებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან დროებით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად.